მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს კლასიკური კარტი, რომელსაც თავისი მნიშვნელობაც აქვს და ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. შეიძლება დავიხმარო ტარო რაიდერ ვეიტიც. Და ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Აბეზარი პარტნიორი. Ჩამოგშორდება თუ არა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ აბეზარი პარტნიორი, რომელიც თქვენ გაწუხებთ, რომელიც თქვენ გამწარებთ, რომელიც თქვენ ნერვებს გიშლით, ჩამოგშორდება სამუდამოდ. ნახოთ. Როგორ ხედავს თქვენს სიტუაციას, თქვენს ურთიერთობას? Მე არ ვაკონკრეტებ აქ, შეიძლება ეს იყოს მეუღლე, შეიძლება ეს იყოს საყვარელი. ყველა ვარიანტში აბეზარი. Აბეზარი ადამიანი, რომელიც დისკომფორტს გიქმნით. Emoțiul discomfort, psihologiul discomfort, am adamiantan utiertoba, am adamiantan kventan utiertoba, aiese. Nahoterti, rogur hedavsta, romis grznoba, sait kvensmi marti, rarises, ragviateba, maniac aluriagviateba, tu rarises. Dar cit video spolom de mihuret, misi necele, bat kveni odisadamen, vizedeți. Visați mie să degeba es informația, visați ca și gherdeba es informația, da? Visați enișneba es informația. David Cot, Rogor Hedavs, când surti irtoba, sa rar, se sa urti irtoba, Rogor David Cot undați. Švidianis tasebi. Švidianis tasebi, a care imediat gatsrueba. Imediat gatsrueba sa acusa ca adgilit, când condat imediat pironebis, magram, nahet amotriale bulia, esgulebi. Там холод ორი გულია სწორ პოზიციაში. Როგორ გრძნობთ ეს პიროვნება თავს თქვენთან? Როგორ გრძნობთ ეს პიროვნება თავს თქვენთან? Უკმაყოფილო. Энерговампири. Нахет акац ხუთიანის. Ეს არის ტაროში კვერთხები. Картში კი ჯვრებია, ჯვრების შვიდიანია. Акац არის ენერგიების გარღვევა. Энерговампирис აქვს ადგილი. Ხუთი ჯვარი არის ამოყირავებული, მხოლოდ ორი არის წაღმა მდგომარეობაში. Პიროვნება, რომელმაც ვერ გაიტანა თავისი, ვერ დაიმკვიდრა თავისი თავი თქვენს ცხოვრებაში და ეს იწვევდა მის აგრესიას თქვენს მიმართ. Აი რაღაცა ესე. Ხო, შემდეგ. Ეხლა რა ხდება? Თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა, აი ეხლა აწმყოში. Ațmqoși, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, საუბრობთ აბეზარ ადამიანზე, ანუ ეს ადამიანი იქცა საყვარელი პარტნიორიდან აბეზარ პარტნიორად, ხო? Იმიტომ რომ მისი პატივმოყვარეობა ვერ დააკმაყოფილეთ თქვენ, ამ პიროვნებამ მოისურვა უფრო მეტი და მეტი თქვენი პიროვნების მთლიანად დამორჩილება, რაც არ გამოუვიდა. Ზედმეტი მოუვიდა. Აბა ნახოთ ერთი ეხლა აწმყოში. Როგორ ხედავთ თქვენ კარტი? Ესე არის. Ეს არის 6-იანის ყვავები, ხო? 6-იანის ყვავი. Ეხლა ეს არის ესეთი სიტუაცია, რომ უსიამოვნოა უკვე შეხვედრა, უსიამოვნოა თქვენი საუბარი, თქვენ პირადად აღარ სიამოვნებას აღარ გურით მასთან ურთიერთობა, პირიქით განერვიულებთ ეს ადამიანი. Აბა ნახოთ და მისთვის რა წარმოადგენს თქვენთან საუბარი, მისთვის აქ ამოვიდა ხუთიანის კვერთხები. Ამ ადამიანს მოსწონს კამათი თქვენთან. თითქოს აი ამ კამათით ის იღებს ენერგიას თქვენგან. Არიან ესეთი ადამიანები, ვერ ძღებიან კამათით. Ვერ ძღებიან ამ კამათით, კინკლაობით, ჩხუბით. აქედან იღებენ ენერგიას. Ესენი არიან ტიპიური ენერგო ვამპირები. Ესენი ვერ საცნობიერებენ, თუ აი ამ კამათში შეიძლება პიროვნება ნერვიულობდეს, მაგრამ თვითონ სიამოვნებს, თვითონ სიამოვნებას გურის აი ეს კამათი. Ეს არ არის დიალოგი, ეს არის კამათი, რომელიც უფრო მას მიყავს პარადი, გესმით? Თავის ინტერესებით მოქმედებს ეს პიროვნება, რასაც იტყვის, აი ის უნდა გაიტანოს. Თუ არ დაეთანხმები, მერე ეს წარმოშობს უკვე კამათს.
tu ისეთ პასუხს ეტყვი რომ იმას არ ესიამოვნება, შეიძლება კიდევ ეს ჩხუბში გადაიზარდოს. Აი ჩხუბი უკვე იმას აწყობს, შეიძლება ჩხუბზე გადავიდეს, შეიძლება ფიზიკურ შეურაცხყოფაზეც გადავიდეს. აქედან ეს ადამიანი, ეს ადამიანი თავის მხრიდან შეპყრობილია დემონით. Demonul რო ვეძახდით ჩვენ, ეს არის energetikuli kankara, რომელიც არის მასში. Energo vampiri. Ეს ბუდობს მასში, ამ პიროვნებაში. Ეს პიროვნებაც არის გასათავისუფლებელი იმ energiit, მაგრამ ის არ ცდილობს, ის ვერ აცნობიერებს ამას. Იმდენად აი უკვე შესისხორცებული აი ამ energiastan და გათავისებული აქვს. Ხო და თავისე სუსს უკვე ჩაგრავს. Ხო გესმით, აი რაღაცა ესე. Sust ადამიანებს უკვე ჩაგრავს და მათგან იღებს ენერგიას. იკვებება აი ამ სუსტი ადამიანების ენერგიით. Თვითონ ძლიერდება. Აბა ნახოთ ერთი ეხლა, აი ეხლა რა პოზიციაში იმყოფება, რა მდგომარეობაში იმყოფება და რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში? Რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში? Წაბლის ფერტმიანი, ნუ მუქი ფერის ძმა აქვს. Თუ ქერა. Ანუ უკაცრავად ქერა. Უფრო როგორიცით, აი რაღაცა ღია ფერის თითქოს. Ან შეიძლება, ну, რა ვიცი, ხა დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამას, მაგრამ შეიძლება იყოს წაბლის ფერტმიანი, არ ვიცი. Ну, ყოველ შემთხვევაში, აქ ამოდის ესეთი პიროვნება. Ეს არის კვერცხების პაჟი. Კვერცხების პაჟი, რომელიც არის შეუმდგარი პიროვნება, რომელიც პასუხისმგებლობას არ იღებს არც დაოჯახებაზე, არც პატივისცემაზე, არც ქალის ერთგულებაზე, არც ქალის პატივისცემა იზიდავს მაინც და მაინც. Ხო, აი რაღაც ესეთი. Აბა ნახოთ შემდეგ. Სურვილი ამ პიროვნების არის, ყავდეს ქალი, როცა მოუნდება, მაშინ იყოს ქალთან. Აი რაღაცა ესეთი, უფრო ხორციელი რაღაცა ესეთი ვნებები. Აქ ამოხვედით თქვენც, ნახეთ, გვერდით ამოხვედით, მის გვერდით. Აი ესე. Აბა ნახოთ ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ახლა ამ ეტაპზე. Ამ ეტაპზე ამ ურთიერთობას ხედავს რვიანის ყვავი, ამოვიდა ყვავების რვიანი, რომელიღაც მხარი, ნუ რა თქმა უნდა თქვენზეა საუბარი, რომ თქვენ უნდა გადარჩეთ ახლა ამ ურთიერთობაში. Ჩვენ საუბრობთ აბეზარ პარტნიორზე. Აბეზარი პარტნიორი, რომელიც გასახანს არ გაძლევთ და ერთი სული გაქვთ, როდის მოიშორებთ თავიდან. Ай, ეს არის თქვენი გამოუვალი სიტუაცია, რომ ვერ მოგინახავთ გამოსავალი. Ანუ როს გამოსავალი არის, ჩემო კარგებო. Რას იკლავთ თავს, რას ნერვიულობთ? Შეიტანეთ გაყრაზე და უშოთ თუ მეუღლეა და თუ საყვარელია, კიდე უფრო მეტად გაადვილებულია ეს საკითხი. Შეიტანეთ განცხადება პოლიციაში და დაუწესებენ დისტანციურ ესეთ ურთიერთობებს, რომ კილომეტრზე ვერ გაგეკარებათ. Თუ გაგეკარებათ, მერე უკვე ციხეში ჩასვავენ და ასე შემდეგ. Არის ესეთი რაღაცები, რაც უნდა იცოდეს ქალმა, რომელიც ძალადობის სხვერპლია. Გამოუვალი სიტუაცია არ არსებობს. Არიან უბრალოდ უტვინო ქალები, გამოუსვლელი ქალები, რომლებმაც არ იციან მოქცევა საზოგადოებაში, ხო? რომლებმაც არ იციან როგორ ვის მიმართონ, რანაირად მიმართონ, როგორ დაიცვან თავი. Აი ესე. Თუ თქვენ არ იცით როგორ დაიცვათ თავი, აი გეუბნებით. Tu საყვარელია, რომელიც ცუდ მდგომარეობაში გაყენებთ, შეიტანეთ განცხადება პოლიციაში. ახლა შეიძლება თქვათ თქვენ, რომ მეშინია, ვაიმე უარესი არ მიქნას და ასე შემდეგ. Პოლიციაში დაიბარებენ, კაცურად დაელაპარაკებენ და მამაკაცი, რომელიც ქალზე აღმართავს ხელს, ის კაცი არ არის. მამაკაცი ქალზე ხელს არ აღმართავს. Შეიძლება თქვათ სახეში ესე გაარტყას რაღაც ისე მსუბუქად, მაგრამ სხვანაირად ცემა რომ გაიგდებენ და ციხლებს რომ ურტყავენ, ეს შეუბრალებელია ესეთი რამე. Ხო, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დაიცვათ თავი. თუმცა სახეში გარტყმაც არ არის კარგი ტონი, მაგრამ ნუ აფექტის დროს, ნუ ჯანდაბას კიდევ შეიძლება. მაგრამ ესეც არ არის მისაღები. საყვარელ ქალს სუსტ არსებას, ხო? მამაკაცმა არ უნდა ისარგებლოს თავისი ღონით, თავისი ძალმომრეობით და არ უნდა გამოიყენოს თავისი ძალა ქალზე, სუსტ არსებაზე. ახლა შეიძლება თქვათ თქვენ, რომ ზოგიერთი ქალი სუსტი კი არა, ალქაჯია. მაგრამ მაინც ხო ქალია? მაინც ხო ქალია და თქვენ ხო კაცი ხართ? აი ეს არის. არსებობს გამოსავალი,
tu meugle armocțont, arseb aris gamosavali, gagra, gangorcineba, gangorcindit, tu sapareli armocțont, cașordit, batono dați adit, calebis metirari, angacebis metiraris, asișeni gamosavali, aris oveltvis, da agresia arvarca, sertu, zogadat. Agresias jobs isef, aise tragat, anonirat, mihetot, sakmes. Moglet, aceste situații, chance, ca vadă, nebot, când îi som, cam o vali situația, ca uctran, rogor, moi, șorot, tavidan, aise mama, caci, abezari, mama, caci, mi-ar va concrete pe hlak, sau barimak, meurleze tu, sau aril mama, caci, megobarze, arva concrete, orive, șemtovași, aris abezari, de cazu hept. Psihologul problema zgikmit, orive, șemtovași, arimos așa rebeli. Apoi ne-aș fi Nahot, aba, rogor, rași gada izrdeba, da, ușat, ai es urtiertoba, ai eseti urtiertoba, rași gada izrdeba, tutkven armii rept zomeps, tutkven armii rept zomeps, rași gada șelba, gada izardos, aba, nahot, șevechit hot, tutkven armii rept zomeps, rași șelba, gada izardos. Isev amovi da espironeba, da isev, da isev, ert reze, da itrept. Siarulz, araperi ar și itzuleba, absolut urat, mova roța endomeba, mova, tkventan, gaertoba, tzava, aia se ikneba, su, mere iqhubet, mere mikpetkat, ksemt, da, tzknardeba, mere gamuphizeldeba, anșelba, nasuam dros, arishol meseti agresiuli, ho? Amitom, ce mu kargebo, miret zomebi. Șelba tkvat tkven ehla ro miqvars vaimi ravkna rogor gavciro u tkveni archivania ehla es kho es ari tkveni archivani mi tkven ar gazalebt magra tu tkven khart gamouval situatsiashi gamouval psikhologiur tsnexis kvesh khart da ase shemdeg da gakt survili ro moishorot abezari mamakats es meugle ikneba tu saqvareli ara aks mishneloba ikcevian ase როგორც გეუბნებით, ცივილიზებულ სამყაროში ასე იქცევიან. Და თუ თქვენ გიყვართ და თუ თქვენ თქვენთვის მისაღებია მისგან ეს ფიზიკური რაღაცა ძალადობები და გინება და ლანძღვა და გარტყმა, გამორტყმა და ჩარტყმა და მირტყმა, მორტყმა, თუ თქვენთვის ეს მისაღებია და უფრო მეტად გინდებათ მერე ეს მამაკაცი, ეს უკვე სხვა, ეს უკვე არის სადომაზოხიზმი. Არის ასეთი ურთიერთობაც სექსოლოგიაში განეხილება ესეთი ურთიერთობაც. Თუ ერთმანეთი არ მიბეთქვეს ცოლქმარმა, ისე ერთმანეთი არ უნდებათ. Არის ესეთი რამეც. Უფრო საინტერესო ხდება მათი ურთიერთობა, გესმის? გესმით და ნუ ეს მე არ მიმაჩნია ეს ნორმად. Არ მიმაჩნია მე პირადად ნორმად. Როცა დიდი სიყვარულია, როცა კარგი სიყვარულია, როცა ჰარმონიული სიყვარულია პარტნიორებს შორის, არ უნდა სჭირდებოდეთ აი ასეთი რაღაცა მუხტის გასაძლიერებელი რაღაცა საშუალებები, რომ ბეთქონ ერთმანეთი, ჩაარტყან ერთმანეთს თავში და მერე მოინანიონ და მერე უფრო შეუყვარდეთ და სხვაგან გაიქცნენ და მოინატროთ ერთმანეთს და ასე შემდეგ. Ეს არის მაიმუნობა. Ეს არის ნამდვილი მაიმუნობა, ჩემო კარგებო. Სერიოზულ ოჯახში, სადაც არის ორმხრივი სიყვარული, სადაც არის ორმხრივი პატივისცემა, ასეთი რაღაცა არ ხდება. Ai ესეთი იყო კარტის გაშლა, ასეთი ინფორმაცია მოგცათ თქვენ, გაითვალისწინეთ რჩევები. Თქვენზეა თქვენი გადასაწყვეტია, გინდათ დაიტოვეთ, გინდათ ნუ დაიტოვებთ, თქვენი გადასაწყვეტია, ყველა ვარიანტი. Არ თქვათ რომ აი და რომ ესე მირჩია და ეს არა, ეს თქვენშივია ყველაფერზე პასუხი, თქვენშივე. Შეიძლება ისე გიყვარდეთ რომ გიღირდეთ მისი მოთფენა. Magram შეიძლება არ გიყვარდეთ და ვერ მოითფენთ. Ну, რაღაცა ესე. თქვენზე უკეთესად ვინ იცის? Და რომ არა, თქვენ იცით. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლობა, მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, სად არის? აქეთ, თუ აქეთ. Აი ქვემოთ და ლაიქეთ. მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და ვიმესიჯეთ. Вимжелот.
გავშალოთ თემა თქვენ ცხოვრებაზე. Იქნებ მივაგროთ ჭეშმარიტებას თქვენ და მე და დარო. Რატომაც არა. Ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური საუბრები დაროს დახმარებით. Თქვენ იგრძნობთ ჭებას, ამას ნახავთ და დარწმუნდებით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.